ერთხელ საქართველოს პიროვნებას ავჭიდაობ და თანათქვამი მქონდა, რომ არასდროს არ გამომყვეთ მეთქი რა. ნუ პატარა რო ვიყავი მაგ დროს ვერ ვიტანდი და გავიქედე შემოჭვაზე მყავს ფინალში დაჭერილი თელავში ტარდება და მეორე სართულზე იყო ხოლმე მაყურებელი და თვალს რო ვიყურებდი გავიქედე ისე თავია გამოყოფილი ეგრე და რა თქმა უნდა მამა მერე კი მინდოდა რომ სულ ყოველთვის ყოფილიყო. დიდი როლი ქონდა მამას რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მივიდოდი ხოლმე ჩემპიონი რო გავხდებოდი ხოლმე საჩუქრებს და ვჩუქრიდა ხოლმე და სულ მინდოდა რომ სულ ჩემპიონი გამხვდარიყავი ხოლმე. თან ყველაზე სასწაული ეს არავისთან არ მithქვია. დილით მეუნებოდა ხოლმე სტალინის გორაა ჩვენთან რა. ყოველ დილას რო იქ რო გავქცეულიყავ ესე მაგ გორაზე გავიზარდე და ძალიან ბევრი მაკავშირებს მაგ გორასთან და ყოველ დილით რო არავის არ აესწრო ქუდი რაც მეფარა ქამასოკვა მოდიოდა ხოლმე გაიგე და ქუდით სავსე თუ მოუტადი 35 ასა ვჩუქრიდა ხოლმე და თუ ნახევარსათმეტი და გაორმოდი ხოლმე რო არა წარმოიდგინე ესეც ხო ზოგადად რაღაცა. რამხელა მოტივაცია მამის რო არავის არ აესწრო რა. არასდროს მამაჩემს ჰქონდა ნათქვამი ჩემზე, რა ვიცი რა იცოდა გლეხი კაცი იყო იაპონურად უნდა გავზარდო და ჩემთვის ზედმეტი სიტყვა არასდროს არ უთქვია. არასდროს. ზატო ეს საწყალი რომელიც საშუალო ჩემი ძმა ის იყო ჩემთვის ძალიან მკაცრი იყო რა. ასაკობრივი სხვაობა რამდენი იყო? 13 წელი და უფროსი 15 წელი.